დაუბრუნდით ღია თარშილობას დაკვირდით, გრძელდება კურისრეობა და შემოგვერთნენ მომდევნო ბლოკის სტუმრები, გორის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ბატრი ბასიშვილი და კასპის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარობის კანდიდატი ნუსან ონიშვილი სახელმწიფოსა და გმადლობთ რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მინდა დავიწყო გორით, იქამდე სანამ გორზე მატონ ბატრის დაუსვა კითხვას, მე გეტყვით რომ ჩვენ მოიწვიეთ კასპის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ქართული ოსნებიდან, თუმცა როგორც გითხრეს, გარკვეული მიზეზების გამო ვერ შეძლო, შესაბამისად ჩვენ არ დავყავით ცალკე ბლოკი, აბა გამოყავით და მოიწვეთ აი მეორე ბლოკში ბატონი ნუგზარიც. ბატონო ბადრი, თქვენგან უნდა დავიწყოთ, რა ხდებოდა 8 ოქტომბერს გორის მუნიციპალიტეტში, ერთიან ნაციონალური მოძრაობა მას შემდეგ ხშირად საუბრობს, რომ ბევრ დარგვას ჰქონდა ადგილი რა უშუალოდ 8 ოქტომბრის დღეს. კონკრეტულად რომ გითხრათ, რა დარგვებს გულისხმობთ? მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს ულოცავ დღევანდელ დღეს. მე მინდა აღვნიშნო, რომ 8 ოქტომბრის დილა თავიდანვე შემიძლია ვთქვა, რომ დარგვებით მიმდინარეობდა. მთელი რიგი უბნები არისო თავის დროზე გახსნილი და ამორჩევლებს უწევდათ რიგში ყოფნა. ზოგიერთ უბნებზე მახსნილი იყო ყუთზე შესაბამისი ლუქი, რამაც კიდევ ერთხელ შეაფერხა არჩევნების დაწყება. გარდა ამისა იყო სახელისუფლებო რესურსის დიდი რაოდენობით გამოყენება სახელისუფლებო კანდიდატის სასარგებლოდ. მე შემიძლია ფაქტებით გელაპარაკოთ და ამის შესაბამისი მტკიცებულებაც არსებობს, ვიდეო მასალა, ფოტო მასალა, სადაც უშუალოდ გამგებლები მისი მოადგილეები იყვნენ ჩართული და უშუალოდ საარჩევნო უბნის წინ მიმდინარეობდა აგიტაცია სახელისუფლებო კანდიდატის სასარგებლოდ. გარდა ამისა, უბნებზე მობილიზებული იყვნენ მათი კოორდინატორები არჩევნების დღეს. რამოდენმე ჩვენი დამკვირვებელი გამოაძევეს საარჩევნო უბნიდან, მოგეხსენებათ, რომ კომისიებში სრული უმრავლესობა ჰქონდა სახელისუფლებო გუნდს, საკენან გამომდინარე, მათი უმრავლესობით შეეძლოთ ნებისმიერი ჩვენი დამკვირვებელი და კომისიის წევრიც გამოეძევებინათ. ეს ყველაფერი იმის მაუწყებელი იყო, რომ დღის პირველ ნახევარში, რა თქმა უნდა, ქართულ ოცნებას არ მისდიოდა შესაბამისი ამორჩეველი, რომელიც საკმარისი იქნებოდა მათი რეალური შედეგის მისაღწევას და დღის მეორე ნახევრიდან დაიწყეს უშუალოდ მობილიზება ამ ადამიანებისა, იყო ზეწოლები, იყო შიში, ეს ფაქტორები და გარდა ამისა არჩევნების საღამოს რამოდენიმე ჩვენი აქტივისტის ცემაც კი მოხდა. ყოველი ამის შესახებ ეს ბატონო ბატონო ეს ფლავისმან შემიძლია გითხრათ კონკრეტულად ჩვენი კოორდინატორი ბონდო ბიძიონაშვილი, რომელსაც შეურაცხყოფა მიაყენეს ფიზიკური, ამას პოლიცია შეესწრო, რა თქმა უნდა, საქმე აღიძრა, მაგრამ სვლელობა რა თქმა უნდა არ ჩანდა. ვინ იყო ეს ადამიანი? ეს ადამიანი იყო უშუალოდ ჯერ კიდე მოგეხსენებათ, რომ საარჩევნო კამპანიის პერიოდში სოფელ ფლავისმანში ჩვენ ხელი შეგვიშალეს, მობილიზებულები იყვნენ საჯარო მოხელეები დაახლოებით 20-25 ადამიანი. უშუალოდ ჩართული იყო საბავშვო ბაღის გამგე ნინო მიდელაშვილი და არჩევნების საღამოს მისი ძმა თავის კოორდინატორებთან ერთად იყო ჩართული ამ პროცესში და ფიზიკური შეურაცხყოფაც მიაყენა. გარდა ამისა, სოფელ ტყვიავში გამოაძევეს ჩვენი წარმომადგენელი პარტიისა მალანია, რომელიც უშუალოდ ეუბნეოდა იქ, რომ რაღაც პროცესებზე უთითებდა, რომ ეს იყო დარღვევები, მაგრამ ყოველივე ამის მიუხედავად მათ შეატყეს, რომ ეს ადამიანი ხელს უშლიდა და აქედან გამომდინარე გამოაძევეს დაახლოებით საათნახევრის განმავლობაში. შემდგომ ჩვენ მოგვიწია შესაბამისი ორგანიზაციების ჩართვა, რომ ისევ ხელახლა აღედგინათ. ნუ ეს ყველა პროცესი იმაზე მიუთითებდა, რომ დარღვევები მიმდინარეობდა. გარდა ამისა, სოფელ ატენში სასულიერო პირი იყო, რომელიც გარკვეული პერიოდის განმავლობაში იქ იყო საარჩევნო უბანთან და შესაბამისად დარწმუნებული ვარ საარჩევნო კამპანიას ეს რაღაც წილად ახელს უშლი და სახელისუფლებო კანდიდატის სასარგებლოდ აკეთებს. დარწმუნებს უბრალოდ ვარაუდის დონეზე ამბობთ თუ თქვენ გაქვთ კონკრეტული ფაქტები? მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს სასულიერო პირი ამ შემთხვევაში როგორც ვიცი ამორჩეველიც არისო მიუბანზე ატენში და გარკვეული პერიოდის განმავლობაში დაახლოებით საათნახევარი იქ იმყოფებოდა. შემდგომ როდესაც მივიდა ჩვენი წარმომადგენელი და უთხრა, რომ ნუ ეს შესაძლებელი იყო დარღვევა, ვინაიდან შეიძლებოდა რაღაც ზემოქმედება მოეხდინა, მან შემდგომ პატრული გამოიძახა როგორც ვიცი და შემდგომ პროცესები სხვანაირად წარი. თქვენ ამბობთ, რომ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება იქნა 8 ოქტომბერს. რა ხდებოდა კასპში აი ამ დღეს, რა ვითარება იყო? აქაც თუ ქონდა მსგავს ინციდენტებს და დარღვევებს ადგილი?
მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენს მაყურებელს. მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერით და დიდი მადლობა მოუხადო იმ ამორჩევეს, რომლებიც 8 ოქტომბერს მიბრძანდნენ საარჩევნო უბნებზე და მათინება დააფიქსირეს. ასევე განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო იმათ, ვინც უშუალოდ მე და ნაციონალურ მოძრაობას დაუჭერეს მხარი. რამდენი პროცენტია კასპში ასეთი, ისა თქვენ ახლა მადლობას უხდით? 23%-ია, ვინც უშუალოდ მე და მიჭირა მხარი. მაგრამ არა მარტო ჩემ სამორჩევეს უხდი მადლობას ყველას იმას, ვისაც უნდა და 9 ოქტომბერი უკეთესი ყოფილიყო საქართველოსთვის. მოგახსენებთ მთელი რიგი დარღვევები, ეს მარტო არ განაპირობებს არჩევნების დღეს ბიულეტინებზე მანიპულირებას და გაყალბებული ბიულეტინების ჩაყრას საარჩევნო ყუთში. მთელი რიგი დარღვევებით მიმდინარეობდა მთელი საარჩევნო პროცესი, რომელიც მაისიდან გამოაცხადა ქართულმა ოცნებამ. ეს დარღვევები გამოხატულია იქიდან, რომ იყო შანტაჟი, მაგალითად სოციალურ დაუცველ საზოგადოებას, სოციალურ დაუცველ ფენებს აშინებდნენ, რომ თუ ისინი არ შემოხასდნენ 51-ს, მათ მოუხდნენ სოციალურ დახმარებას. ასევე ადმინისტრაციული რესურსი, რომელიც გამოიყენა ქართულმა ოცნებამ, ასევე ამ ადმინისტრაციულ რესურსს აშინებდნენ და აშანტაჟებდნენ, თუ არ შემოხასდნენ 51-ს, მისი მხარდამჭერები, მისი ოჯახის წევრები, მისი ახლობლები. კონკრეტული ციფრები ყავთ მითითებული, ვის რამდენი ხმა უნდა გაეკეთებინა. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი დარღვევაა. ასევე ის 1000 ბიულეტინი კასპის მუნიციპალიტეტის მაგალითზე არის ბათილი და ამ ბათილ ბიულეტინებიდან უმეტესობა არის ოპოზიციის ხმები. რატომ არის ბათილი? რატომ არის ბათილი და ეს თვითონ საარჩევნო ტექნოლოგია, ესეც ერთ-ერთი გაყალბების მაგალითად სოფლებშიც, თვითონ ქალაქ კასპშიც ძირითადად ამომრჩეველმაც კი იცის, ვინ ვისი ამომრჩეველია და შესაბამისად კომისია უფრო კომპეტენტური ამხრივ და მომზადებულია. როდესაც დაინახავს, რომ ეს მოდის ოპოზიციის წარმომადგენელი, მას ცდილობს, რომ ან ბეჭედი არ დაურტოს, ან ბეჭედი დაურტოს და ხელი არ მოუწეროს. თავიდანვე გააფუჭოს ბიულეტინი, რომელიც მე დათვლის დროს ბათილებში აღმოჩნდება. ნებოთ გადაამოწევთ და ნახავთ, რომ უმეტესობა ამ ბათილ ბიულეტინებიდან არის ოპოზიციური ხმების. რა თქმა უნდა, ესეც ერთ-ერთი ტექნოლოგია არის გაყალბების. იყო შანტაჟი, იყო გამოყენება ამ წარსულში მყოფი კრიმინალების, რომ ავალებდნენ, ვალდებულებას აძლევდნენ, თუ როგორ უნდა ემოქმედათ არჩევნების დღეს. ასევე არჩევნების საარჩევნო უბნებში, ეზოებში იყო ეგრეთ წოდებული უხეშად იყო ბირჟები. აი ამ ბირჟის კალიდორში უწევდა ამომრჩევლებს გავლა. იქით სუფრა იყო, იქით სხვადასხვა კატეგორიის ხალხი იყიდა თავს და იქ არის ესეთი ხმებიც მოსახლეობაში, რომ ხდებოდა ადამიანების მოსყიდვაც საარჩევნო უბნებში. მეტი რაღა უნდა იყოს გაყალბება, ხო? მთელი სამი თვით ადრე დაიწყო ქართულმა ოცნებამ საარჩევნო ტექნოლოგიების გაყალბება, როგორ უნდა ყოფილიყო და ასევე საარჩევნო დღესაც. და ბოლოს, დავაცვლოთ. ოქმები, რაც შეეხება ოქმებს. ჩვენი კომისიის მიერ, ჩვენი კომისიის წევრების მიერ ჩამოტანილი ოქმები და მათ მიერ ჩამოტანილი ოქმები არ ადრება ერთმანეთს. კონკრეტულად 23 თუ 24 ბანი ვერ გეტყვი, ზუსტად ოკმის საარჩევნო უბანზე ხდებოდა ეს. ოკმი ჩამოვიდა ოკმის საარჩევნო უბნიდან, რომელსაც ერთხა რეგისტრატორის ბეჭედი. აუცილებლად ოქმს უნდა ქონდეს კომისიის თავმჯდომარის ბეჭედი. და შესაბამისად ყველა ბეჭედიც, ბიულეტინიც, ყველაფერი უნდა იყოს დალუქული. არაფერი არ იყო დალუქული. მეცაც გეტყვით. საოლქო საარჩევნო კომისიის წინ ჩვენ ვიდეო მასალაც გვაქვს, ჩანაწერი გვაქვს ოცნების საოლქოს კომისიის წევრი როგორ ასწორებს გარეთ ოქმებს, ჩამოტანილ ოქმებს ოცნების კომისიის წევრების მიერ და მერე შესწორებული ოქმები როგორ შეგნებულად ეხლა მე გვარს არ დავასახელებ, იქიდან გამომდინარე რომ ვაპირებთ ჩვენ ემზადებით რომ გავასაჩივოთ აღნიშნული ფაქტი ვიდეო მასალა როგორ სამის ასახული ყველაფერი და მეტი როგორ გამუნდა მეტი რანაირად უნდა მოეგო ზოგადად ოპოზიციას აი ამ მანქანისთვის, ხო? ყველა მეთოდი და ყველა ბერკეტი გამოიყენა ქართული ოცნებამ აი ამ არჩევნების მოსახლეობა. გასაგებია. ბატონო ბადრი, თქვენგან და თქვენ დაგიბრუნდებით ისე შემდეგი კითხვით, აი თქვენი საუბრეთ დარღვევებზე, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაზე. როგორ წარმოგიდგენიათ მეორე ტური აი ამ ყველაფრის ფონზე? როგორ ფიქრობთ, აღარ გაგრძელდება მსგავსი მეთოდებით ბრძოლა თქვენივე თქმით ოპოზიციას? მე მინდა აღვნიშნო, რომ ის რაც დღევანდელ ხელისუფლებას არ მოსწონდა 4 წლის წინ, როდესაც ჩვენ ვიყავით ხელისუფლებაში, იგივე სიტუაციით და უარეს სიტუაციით დღეს არ უნდა დათქმდნენ. ვინაიდან მათ კარგად იციან და მე შემიძლია თქვა, რომ ჩვენს პერიოდში, როდესაც ვიყავით ხელისუფლებაში, იდეალურად, რა თქმა უნდა, ყველაფერი არ ხდებოდა და მათ შორის საარჩევნო კამპანიაც შესაძლებელი არ მიდიოდა და შეიძლება იყოს შეცდომებიც, მაგრამ 10-ჯერ მეტი შეცდომებს დაუშვეს დღევანდელმა ხელისუფლებამ და
უარესი ზეწოლა, უარესი შანტაჟი, დაშინება. Მე შემიძლია გითხრათ, რომ ის ადამიანები, ვინც ჩვენ მხარი დაგუჭირეს აქტიურად, დღეს უკვე მითხრეს, რომ მაგალითად სოფელ ფლავიდან განათავისუფლეს დამლაგებელი, ერთ-ერთი ჩვენი კოორდინატორის ლაბარის დედა. საიდან? სად მუშაობდა? ესე იგი, სკოლაში იყო გახსნილი ცეკვის წრე, სადაც დამლაგებლად მუშაობდა ჩვენი კოორდინატორის დედა. დაახლოებით 100 ლარი ჰქონდა ხელფასი და უკვე უთხრეს ორი დღის წინ, რომ უკვე თვითონ განთავისუფლებულია. აგრეთვე ჩვენი კოორდინატორის აზალაძის ძმა, რომელიც მძღოლად მუშაობდა საბავშვო ბაღში, ბავშვები დაყავდა და ანალოგიურად უთხრეს, რომ დღეს განთავისუფლებულია. კიდევ ველოდებით ანალოგიურ შემთხვევებს და მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს კარგს არაფერს მოუტანს არ ჩვენს ქვეყანას, არ ზოგადად დემოკრატიის განვითარების თვალსაზრისით და აქედან გამომდინარე, მე ანალოგიურად ველოდები მეორე ტურშიც იგივე სახის ზეწოლებს, მაგრამ მე შემიძლია გითხრათ, რომ იმ 6300 ამორჩეველს, რომელმაც ჩვენ მხარი დაგვიჭირა გორის მუნიციპალიტეტში, მე მზად ვარ მათ გამო და კიდევ დანარჩენი ადამიანების გამო ვიბრძოლო ბოლომდე, ვინაიდან დარწმუნებული ვარ, რომ თუ კიდევ ამორჩეველმა ხმა მისცა ქართულ ოცნებას მეორე ტურში, ეს იქნება ერთპარტიულობა, საკონსტიტუციო უმრავლესობას მოიპოვებს ქართული ოცნება და ეს ქვეყანას არაფრით კარგად არ წაადგება. მერწმუნეთ, არც გორელი ამორჩეველისთვის იქნება კარგი, ვინაიდან გორში და გორის რაიონში არჩება ოპოზიციური ძალა რეალურად. მე კარგად ვიცი, ვინ არიან დღეს ეგრეთ წოდებული ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები, თუნდაც გორის მერიაში, ან გორის მუნიციპალიტეტში და რაიონის საკრებულოებში. აქედან გამომდინარე, დემოკრატიის თვალსაზრისით ეს ძალიან ცუდი იქნება, ვინაიდან მე შემიძლია თამბავთქვათ, რომ ერთადერთი ოპოზიციური ძალა რეგიონში დღეს ჩვენ დავრჩით ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. გასაგებია. თქვენი ოპონენტი თენგიზ ხუბული აცხადებს, რომ მეორე ტურის ჩატარების აუცილებლობა იმიტომ დადგა, რომ პირველ ტურში საკმაოდ ბევრი კანდიდატი იღებდა არჩევნებში მონაწილეობას. ბატონო ბადრი, თქვენც შეიძლება ითქვას, რომ მოლოდინი ჰქონდათ, რომ აბსოლუტური უმრავლესობით მოიგებდით არჩევნებს პირველივე ტურში. თქვენ რატომ, რას ფიქრობთ, რატომ დადგა მეორე ტურის ჩატარების აუცილებლობა? და თქვენს თუ ეთანხმებით თენგიზ ხუბულურის მოსაზრებას იმის შესახებ, რომ ბევრი პარტია იღებდა მონაწილეობას და მხოლოდ აი ამის გამო გახდა მეორე ტურის ჩატარება აუცილებელი. იმ კანდიდატების ხმები, რომლებიც უკვე გამოეთიშნენ თამაშს, საით გადაიხრება თქვენსკენ თუ ქართული ოცნებისკენ? ძალიან საინტერესო კითხვაა და მოგახსენებთ ყოველივე ამის შესახებ. მე თავიდანვე ვიძახდი, როდესაც საარჩევნო პროცესი მიმდინარეობდა, რომ ის კანდიდატი, ვინც იძახდა, რომ პირველივე ტურში მოიგებდა და მათ შორის სახელისუფლებო კანდიდატები საუბრობდნენ და მათ შორის ირაკლი ოქრუაშვილიც, მე ვიძახდი მაშინ, რომ ეს ადამიანები ტყუიან. ვინაიდან 2 წლის წინ არჩევნებში მონაწილეობის პროცესის შემდგომ დაგვანახა სიტუაცია, რომ ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც სახელისუფლებო პარტია იყო ზენიტში და ასე ვთქვათ, ყველა მათი მომხრე იყო, ჯერ კიდევ 2 წლის წინ გაუჭირდათ როგორც რაიონში, ასევე ქალაქში ქართულ ოცნებას გამარჯვება. აქედან გამომდინარე, მე ვიძახდი, რომ აუცილებლად იქნებოდა მეორე ტური და ქართული ოცნება პირველ ტურში დამარცხდებოდა, ასე ვთქვათ, გამარჯვებას ვერ მიაღწევდა. აქედან გამომდინარე, მე მქონდა მოლოდინი, რომ აუცილებლად ვიქნებოდი მეორე ტურში და ჩემი მოლოდინი გამართდა. მათ შორის შემიძლია გითხრათ, რომ ირაკლი ოქრუაშვილიზეც და ირაკლი ალასანიაზეც გაცილებით ბევრი ხმა ავიღე და რაიონში მეორე შედეგი ვანახე. თუმცა თქვენმა კანდიდატმა ქალაქში ვერ მოახერხა ეს და მესამე ადგილზე, მეოთხე ადგილზე გავიდა. კი, მესმის ესეც, ვინაიდან ქალაქში შედარებით რთული იყო. მე ვიცოდი, რომ ქალაქში მეტნაკლებად რთული სიტუაცია იყო, შესაძლებელი იყო მათ შორის ჭიდილში ჩვენი კანდიდატიცაც კარგი შედეგი ენახებინა, მაგრამ აღმოჩნდა ის, რაც მივიღე დღესდღეობით რეალობა, მაგრამ მე შემიძლია ვთქვა, რომ მე ვიბრძოლებ გამარჯვებისთვის, ღირსეული ბრძოლისთვის ზათვარ და აუცილებლად მეორე ტურში დარწმუნებული ვარ, რომ იმ ადამიანებმა, ვინც პირველ ტურში მხარი არ მოგცეს, დარწმუნებული ვარ, რომ დღეს გაცილებით უფრო მეტი ხმის მობილიზება შეძლებს. გასაგებია. ბატონო გზარ, თქვენ რა მოლოდინი გაქვთ კასში, რამდენად დაგიჭერთ ის ამომრჩეველი ხართ, რომლებიც სხვა პოლიტიკურ პარტიებს უჭერდნენ და გამოეთიშნენ უკვე ეს პოლიტიკური პარტიები? ოცნებისკენ წავა მათი ხმები თუ თქვენსკენ? მოგახსენებთ, მეორე ტურში მონაწილეობა იმდენად აუცილებელია, რომ აი თვითონ ფაქტიც კი გვეუბნება ამას. დღეს ქართულ ოცნებას კასპის მუნიციპალიტეტში აქვს აღებული 55%. ყველა ინსტიტუტი ყავდა ჩართული სამთავრობო ინსტიტუტი, ეს უშროები, სამსახურები, ადმინისტრაციული რესურსი, რვა რაკმარე სახელმწიფო ინსტიტუტები, კრიმინალებიც ჩართეს და ასე შემდეგ.
და მათ ვერ გადალახეს ბარიერი. რა თქმა უნდა, ეს არჩევნები ქართული ოცნების და მართველი გუნდისთვის ეს კრახია და ესენი ამარჩევნებში დამარცხდნენ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენზე მეტი პროცენტი აიღეს და ჩვენზე მეტი ხმები აიღეს, წეგან მთელი რიგი ეს საკითხები ჩამოთვალეთ, თუ როგორ აიღეს ამათ ეს ხმები, როგორ მოაგროვეს ეს 55%. რა თქმა უნდა, მათ ეს ინსტიტუტები, ეს ბინძური თამაშები ხელთ აქვთ და ისევ შეუძლიათ მისი გამოყენება. მაგრამ ჩვენ ხო ვართ დარწმუნებულები? მეც თქვენს მე ვფიქრობ, რომ დარწმუნდით თქვენ აი ამ манипуляციებში, როგორც მიიღო ეს 55% ქართული ოცნება. ჩვენ ხო ვიცით, რომ ამ მრჩეველმა მათ არ დაუჭირა ხმა, მათ არ მისცა ხმა 55%. აქედან გამომდინარე, ჩვენ უფლება არ გვაქვს, ჩვენ უარი ვთქვათ მეორე ტურებზე. პირიქით, დღეს კიდევ საქართველოს, დღეს კიდევ ქართულ საზოგადოებას აქვს შანსი, რომ გააკეთონ გონივრული გადაწყვეტილება, მიიღონ გონივრული გადაწყვეტილება და გააკეთონ გონივრული არჩევანი, რომ არ მოხდეს საკონსტიტუციო უმრავლესობა ერთი ადამიანის ხელში. ეს არის დიქტატურა. თუ გასულ საუკუნეებში და გასულ წლებში დიქტატურა ითვლებოდა რაღაც მართლად, დღეს დღევანდელ ცხოვრებაში, დღევანდელ ტექნოლოგიებში იგივე საკონსტიტუციო უმრავლესობა, იგივე დიქტატურაა. და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ. მე პირადად ყველაფერს გავაკეთებ. სანამდე აქვს საქართველოს შანსი, ჩვენ გამოვიყენოთ ეს შანსი, გამოვიყენოთ საზოგადოებისთვის და გადავდგათ გონივრული ნაბიჯები. სწორედ ჩვენ მიგვაჩნია, ჩვენ გუნდთან ერთად მოხდა განხილვა აი ამ საკითხის, ჩვენ მიგვიღოთ თუ არ მიგვიღოთ მონაწილეობა მეორე ტურში. ასევე ამ გადაწყვეტილებას ჩართული იყო კასპის აქტივისტები. ჩვენ პირადად რას ფიქრობთ, უნდა მიგეღოთ მონაწილეობა მეორე ტურში? თქვენი პირადი მოსაზრება როგორი იყო? შეიძლება იქ, როდესაც ჩვენ არჩევნები წავაგეთ, იქ ცხელგულზე და გაბრაზებულები რო ვიყავით ქართულ ოცნებაზე, ეს გააყალბეს არჩევნები და ესე ამდენ ამომრჩეველს ესეთი სიცრუე შესთავაზეს, ისე შეიძლება მაშინ მიგვაჩნდა, რომ აზრი არ ქონდა მონაწილეობის მიღებას, მაგრამ დავჭექით, განვიხილეთ გუნდთან ერთად, მათ შორის კასპელებიც იყო რაიმე განხილვის დროს და მივიღეთ გადაწყვეტება, იმიტომ რომ დღეს კიდევ აქვს საქართველოს შანსი, რომ უკეთესი არჩევანი გააკეთოს და საქართველო წაიყვანოს წინ. სწორედ ის შანსია, რომ გამოვიყენოთ ეს შანსი, ჩვენ მივიდეთ არჩევნებზე და გონივრული გადაწყვეტილება მივიღოთ, მეგობრებო. გონივრული გადაწყვეტილება ეს იქნება, რომ ნაციონალურ მოძრაობას დაუჭიროთ ხარი, იმიტომ რომ არ მოხდეს საკონსტიტუციო უმრავლესობა, არ მოხდეს დიქტატურა საქართველოში. დიდი მადლობა. ბატონო ბადრი, საზოგადოების და პოლიტიკური წრების გარკვეული ნაწილი მიიჩნევს დიქტატურაო, როგორც ბატონო უზარმა თქვა, იმ შემთხვევაში თუ ქართული ოცნება მოიპოვებს საკონსტიტუციო უმრავლესობას, საუბარი არის, რომ შესაძლოა პრეზიდენტი არ აირჩიოს, აღარ აირჩიოს ხალხმა და აირჩიოს პარლამენტმა. თქვენთვის, თქვენ ბრძანდებოდით საქართველოს პარლამენტის წევრი, იმ შემთხვევაში თუ მოხვდებით პარლამენტში კიდევ ერთხელ და მხარს დაგიჭერთ გორის მუნიციპალიტეტის მოსახლეობა, დაუჭერთ თუ არა აი ამ საკონსტიტუციო ცვლილებებს, აი კონკრეტულად იმისთვის, აი მას გულისხმობ, რომ პრეზიდენტი აირჩიოს პარლამენტმა და არა ხალხი? მე შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის ბიძინა ივანიშვილის სახირება, რომელსაც არ გაუმართლა თავის დროზე მარგველაშვილმა და დღესაც სანანებელი აქვს, რომ თუ ვიღაცამ ვერ გაუმართლა, ეს იყო მარგველაშვილი, რომელიც პრეზიდენტი გახდა. რა თქმა უნდა, ამის მხარდაჭერა საერთოდ შეუძლებელია და გამორიცხულია, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ის ადამიანები, ვინც დღეს საქართველოს პარლამენტში მოხვდებიან და ქართული ოცნების წარმომადგენლები იქნებიან, აუცილებლად დააყენებენ ამ საკითხს და შესაძლებელია საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვების შემთხვევაში აუცილებლად დაიწყება ეს პროცედურები, რომელსაც კანონში ასახავენ, და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მალე შესაძლებელია იმპიჩმენტიც წამოიწყონ პარლამენტში და შემდგომ ბიძინა ივანიშვილი დაადებს ხელს რომელიღაც მის რჩევლს და იტყვის, რომ ეს უნდა გახდეს საქართველოს პრეზიდენტი. ეს ქვეყნისთვის ძალიან ცუდია, ეს კარგს არაფერს არ მოგვიტანს და დარწმუნებული ვარ, ევროპაში კი არა, აზიის არც ერთ ქვეყანაში აღარ მიგვიღებენ. თქვენ თუ მოხდით პარლამენტში, ამ საკითხს მხარს არ დაუჭერთ? რა თქმა უნდა, არ დაუჭერ, ვინაიდან ეს ინსტიტუტები ისედაც მოშლილია, რაც ბიძინა ივანიშვილის მართლობა მოვიდა საქართველოში. ეს კიდევ ერთხელ, ეს იქნება კიდევ ერთი დანაშაული, რომელსაც ალბათ წლები დაჭირდება, რომ ეს რაღაცა ინსტიტუტები ისევ ჩამოყალიბდეს ისევ ისე, როგორც იყო ჩვენ დროს, და კიდევ უფრო გამტკიცდეს. მე კიდევ შემიძლია აღვნიშნო, რომ იყო ჩვენ დროს რაღაც შეცდომები, მაგრამ ქვეყანა წინ მიდიოდა, ვითარდებოდა დემოკრატიულად ინსტიტუტები და რავი, დღეს ყველა ჩვენი ოპონენტები ამბობენ, რომ პრეზიდენტის უფლებების შეზღუდვა ჯერ კიდევ ნაციონალური მოძრაობის მართლობის პერიოდში დაიწყო საკანონმდებლო დონეზე. Ну, ჩვენ უფრო ფიქრობდით, რომ საპარლამენტო ინსტიტუტები გაგვეძლიერებინა, იქნებოდა პრემიერ-მინისტრი ქვეყანაში და პრეზიდენტს ექნებოდა გარკვეული უფლებები, რაც შესაძლებელი იყო, რომ პატარა ქვეყნისთვის უფრო მნიშვნელოვანი იქნებოდა, რომ საპარლამენტო ცხოვრება უფრო გაძლიერებულიყო. იმაზე მეტი უფლებებს გულისხმობ, ვიდრე დღეს აქვს პრეზიდენტს?
რა თქმა უნდა, იმაზე მეტი უფლებები ექნებოდა და დღეს ფაქტიურად ჯერ ისედაც ქართული ოცნების წნეხშია საქართველოს პრეზიდენტი და ამ კანონის მიღების შემთხვევაში საერთოდ ქვეყანა ძალიან უკან წავადა, ეს იქნება ბევრად უკან გადადგმული ნაბიჯი, თუ კი ოდესღაც რაღაცა ყოფილა ქვეყანაში და რაღაც შეცდომები ყოფილა, ესეთი დიდი შეცდომა ალბათ ძალიან დიდ შეცდომა იქნება და კარგს არაფერს მოუტანს. დიდი მადლობა. ბატონო მიზა, ჩვენ დარწმუნებული ვარ, რომ უყურებთ კასპის მუნიციპალიტეტის მოსახლეობა, იმიტომ რომ არა მარტო კასპის და არა მარტო შიდა ქართლის, სრულიად საქართველოს მოსახლეობას აქვს საშუალება ადენოს თვალი ჩვენს გადაცემას. რას ეთყოდით კასპელებს? რატომ თქვენი არჩევის შემთხვევაში რა შეიძლება მუნიციპალიტეტში? მათ ისინი და არა მარტო ისინი ყოველ არჩევნებზე ისმენენ საკმაოდ ბევრ დაპირებებს და შეიძლება ითქვას, რომ მოსახლეობის დიდ ნაწილს აღარ ჭერა პოლიტიკოსები და შეიძლება ითქვას, რომ ის ნაწილი, რომელიც არ მივიდა არჩევნებზე, აი აქედან არის გამპირობებული, რომლებიც არ მივიდნენ და არ მოიხადეს მოქალაქეობრივი ვარი. რა არის თქვენი სათქმელი დღეს კასპის მუნიციპალიტეტის მცხოვრებლებისთვის და რა არის ის მთავარი პრობლემა, რომლის მოგვარებაც კიდევ მათთვის? მოგახსენებთ, მე ჩემი ცხოვრები დაკავშირებული ვარ კასპის მუნიციპალიტეტთან. მე არაერთი წელი მაქვს, 7 წელი მაქვს დამუშავარი კასპის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილის რანგში და ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი საკითხები იქნა გადაჭრილი ჩვენს დროს. მე ვწუხარო დღე ხლა ამ საარჩევნო კამპანიის პარგლებში რომ დავდიოდი მე სოფლებში, დავდიოდი უბნებში, დავდიოდი მოსახლეობასთან შეხვედრებზე, ძალიან ვწუხარო ის რიგი პრობლემები ხვდება მოსაგვარებელი, რომელიც ჩვენ ვერ დავასრულეთ 2012 წლამდე. მე კარგად მესმის თითოეული სოფლის პრობლემა, თითოეული ქუჩის პრობლემა ქალაქის მაცხოვრებლებისთვის. და მე კარგად მესმის ის ინფრასტრუქტურული მნიშვნელოვანი საქმიანობა, რაც ესაჭიროება გასპს. მე მაგალითისთვის გეტყვით, მაგალითად გასულ წელს გასპის მუნიციპალიტეტს 2 მილიონამდე ლარი დარჩა ასათვისებელი, მიუხედავად აემდენი პრობლემების, აემდენი უცხოების, აემდენი უგზოების, აემდენი უგაზობის, 2 მილიონი ლარი დარჩა ასათვისებელი. იქიდან გამომდინარე, რომ გასპის მუნიციპალიტეტმა გონივრულად ვერ დაგეგმა და ვერ განახორციელა ამ 2 მილიონი ლარით ამისათვისება. რა თქმა უნდა, ჩვენს მართლობის პირობებში ეს რაღაც არ მოხდება. მეც ასკერვით, ჩემს დროს გამგებლის მოადგილის სამხრეთში, როდესაც მე გურირებდი ამ სფეროს, როგორც საბუჯეტო სამსახურებს, ასევე ინფრასტრუქტურას, ასეულობით ლარის რო რჩებოდა, მასაც ვაძლევდით ჩვენ მიმართულებას, თუ გვიყურებს დღეს ჩვენი ყოფილი თანამშრომლები, ისინი მიხვდებიან, რომ მე მართლაც ვამბობ, ასეული ლარიც კი არ რჩებოდა, არ გვემეტებოდა ჩვენ უკან წასაგებად სახელმწიფოს, რომ უკან წაეღო. თუ ვერ აითვისებთ თანხას წლის ბოლოს, რა თქმა უნდა, მას ჩამოგართვით სახელმწიფო და მისცემენ რომელიღაც რაიონს, რომელიღაც მუნიციპალიტეტს, რომელსაც უკეთესი ხედვა აქვს და უკეთესი გეგმა აქვს. თუმცა მე არ ვიცი რომელ რაიონს და რომელ მუნიციპალიტეტს აქვს უკეთესი ხედვა და უკეთესი გეგმა. ფაქტია, რომ 2 მილიონი ლარი დარჩა კასპს ასათვისებელი. ასევე ის ინსტიტუციები, რომელიც ჩვენ პარლამენტში ყოფნის დროს განხორციელდება, ეს არის თვითმმართველობის გაძლიერება, მეტი უფლებების დელეგირება, მეტი ლეგიტიმაცია და მართლაც თვითმმართველობა უნდა გავდეს თვითმმართველობას. 2012 წელს, 2006 წელს შეიქმნა თვითმმართველობა, ჩვენ 2012 წლამდე ვსდიდით ამ ინსტიტუციას, მაგრამ დღესაც ისევე დღეს შეიძლება ითქვას, რომ ერთ პიროვნებაზეა ჩამოკიდული ინსტიტუცია. ერთ პიროვნებაზე შეიძლება ინსტიტუციის მშვენივრად. რა თქმა უნდა, ჩვენ აი ამ პრობლემების მოსაგვარებლად ვიმუშავებთ. ასევე ჩემ გუნდთან ერთად პარლამენტში განვაგრძობთ იმ ასოცირების ხელშეკრულების ზედმიწევნით შესრულებას, რაც შეეხება ბაზარს. მოგხსენებათ, რომ შიდა ქართლი, როგორც გორი, ასევე კასპიც აწარმოებს ხილს, აწარმოებს ბოსტნეულს და აუცილებლად ჩვენ უნდა დავიმკვიდროთ ჩვენი ადგილი ევროპულ ბაზარზე. და შესაბამისად, როგორც პარლამენტში ვიბრძოლებთ ჩვენ ამ ინსტიტუციის სრულად მოყვანისთვის, ასევე თვითონ მუნიციპალიტეტში ჩვენ ხელს შევუწყობთ სამაცივრო მეურნეობების შექმნას, რომ გლეხმა უფრო თამამად აწარმოოს პროდუქცია, რომ მას ექნება ასევე როგორც შენახვის პირობების დაცვა ექნება, ასევე გატანის და გაყიდვის საკითხები ექნება მოგვარებული. აი ესეთი მინდა შევთავაზო, ესეთი დეპუტატი მინდა შევთავაზო კასპელებს. მე მინდა ვუსურო კასპელებს, რომ ყავდეთ საუკეთესო დეპუტატი პარლამენტში, რომელიც დაიცავს მათ უფლებებს, რომელსაც ეცოდინება თითოეული კუჭა, თითოეული სოფლის პრობლემა და შეუდგება
მის მოგვარებას. მე ძალიან დიდ ვალდებულებას ვიღებ და ძალიან დიდ პასუხისგებლობას ვიღებ მე ჩემი მოსახლეობის წინაშე, რაზეც მე ვაძლევ გარანტიას და ვაძლევ პირობას, რომ ზედმიწევნით მათთან ერთად შევასრულო და მე მინდა ვთხოვო ჩემს მუნიციპალიტეტის მოსახლეობას, რომ მიბრძანდნენ ახლა აი ამ მეორე ტურის არჩევნებში და გააკეთონ გონივრული გადაწყვეტილება და გააკეთონ ის გონივრული არჩევანი, რომელიც მათ შვილებს, მათ ოჯახებს, მათ მეზობლებს და მათ ნათესავებს გამოადგება კასპის მუნიციპალიტეტში. დიდი მადლობა ბატონო ნიგარ და გადაგეთ პატრიზე ბატონო ბატრი. თქვენ რას ფიქრობთ, რა გაქვთ სათქმელი გორის მუნიციპალიტეტის მცხოვრებლებისთვის და რას ხედავთ მათ მთავარ პრობლემებად, რომლის მოყარებასაც არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში კი? მე შემიძლია გითხრათ, რომ ბოლო ორი თვის განმავლობაში დაახლოებით 50-ზე მეტი სოფელი შემოვიარე კარდაკარის პრინციპით. დაახლოებით 3500 ოჯახში ვიყავი პირადად შესული. უამრავი პრობლემაა ჯერ კიდევ დარჩენილი. რა თქმა უნდა, ეს პრობლემები ბოლო 4 წლის განმავლობაში არ ყოფილა. მე არ მიყვარს ყველაფრის გადაბრალება, როგორც ეს ქართულ მეოცნებამ იცის. რა თქმა უნდა, იყო ჩვენ დროსაც გარკვეული პრობლემები, მაგრამ ბოლო 4 წელიწადში ეს პრობლემები ეტაპობრივად უნდა მოგვარებულიყო და ხელისუფლებას ყველა ამისთვის ბირკეტი შეეძლო და რომ არა ის პრემიები, მომატებული ხელფასები შესაძლებელი იქნებოდა, მაგალითად სოფელ ზერჩი გაზიფიცირება დაწყებულიყო და დამთავრებულიყო. უამრავი სოფელია კიდევ ასეთი, სოფელ ხიდისთავში, არის სოფლები, სადაც საბავშვო ბაღების აშენებას ითხოვენ და ეს პრობლემები ძალიან წუხდი მე, როდესაც ვისმენდი და შესაძლებელი იყო ამ 4 წლის განმავლობაში ეს პრობლემები ეტაპობრივად მოგვარებულიყო. ყველაზე სამწუხარო ის არის, რომ ადამიანებმა უარი თქვეს, რომ 50 ლარით გაზრდილიყო პენსია. აღდგენილი იყო ის უსამართლოდ მოხსნილი სოციალური დახმარებები, რომლებიც ათასობით ოჯახს მოეხსნა ბოლო 4 წლის განმავლობაში, რაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში. რა თქმა უნდა, წუხარ, მაგრამ ფაქტი ჯიუტია, ლარი ისევ გაფუჭდება და ხელისუფლება ვერ შეძლებს ლარის სტაბილურად შენარჩუნებას და ეს ყველაფერი აისახება თვითონ გორში მაცხოვრებელ ადამიანზე, ვინაიდან ფასების ზრდა თვითონ ოჯახს ურტყავს და ეს ძალიან ცუდად ისახება, პროდუქტი გაძვირდება. და მე შემიძლია ვთქვა, რომ ეხლაც ხომ არ არის ქადაგიძე ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, როდესაც მას აბრალებდნენ, როდესაც იგი იყო და ბოლო პერიოდში უკვე ქართული ოცნებაა და სრული კონტროლია მათი მხრიდან. აი ეს ყველაფერი ძალიან ცუდად აისახება გარკვეული წლების განმავლობაში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ადამიანებს და მოსახლეობას არ მოუწევს 4 წელი ლოდინი. შესაძლებელია ყოველწუთს ეს სოციალური აი ეს ფონი, ეს ყველაფერი შეიძლება ერთხელაც იფეთქოს, ადამიანები ქუჩაში გამოვიდნენ და გააპროტესტონ ის ყველაფერი, რასაც აპროტესტებდნენ ბოლო 4 წლის განმავლობაში. რა თქმა უნდა, უამრავი პროექტები ქონდა ჩვენ შემუშავებული და მე დარწმუნებული ვარ, რომ აუცილებლად გავაკეთებთ ჩემს გუნდთან ერთად და მე მზად ვარ ამ არჩევნების შემდგომ. ჩვენ ყავს ძალიან კარგი გუნდი, ჩვენ მოემზადებით რა თქმა უნდა ადგილობრივი არჩევნებისათვის. ირაკლი ალასანიას გავსა, ჩვენ არ მოიქცევით და იმ ადამიანებს უარს არ ვეტყვით, ვინც ჩვენ მხარი დაგვიჭირა. ასეთი ძალიან ბევრია, გორში და გორის რაიონში 15000 ადამიანმა დაგვიჭირა მხარი, რაც 2 წელს წინანდელ შედეგს თუ შევადარებთ, დაახლოებით 6-7000 მომატებული გვაქვს ეს ხმები და მთლიანად საქართველოში 160000 გაიზარდა ჩვენი მხარდაჭერა, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში ჩვენ პარტიაზე მიმდინარეობს ზეწოლა. 900000 ადამიანმა დაგვიჭირა მხარი, რაც იმის მაუწყებელია, რომ ჩვენი პარტია ვითარდება. რა თქმა უნდა, იმ შეცდომებზეც კარგად დავფიქრდით, არის განახლება ჩვენს პარტიაში და მე შემიძლია ვთქვა, რომ ადგილობრივი არჩევნებისთვის შიდა ქართლში ნაციონალური მოძრაობა იქნება წარმოდგენილი საუკეთესო ორგანიზაციებით, საუკეთესო კანდიდატებით და ჩვენ ვიბრძოლებთ სრულად თვითმმართველობაში გამარჯვების დროს და ჩვენი გუნდით მოვალთ აუცილებლად. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ორივე თქვენთაგან, ბატრი ბასიშვილი, გორის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი, ნუგზარ ბუნიაშვილი, კასპის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი, წარმატებებს გისურვებთ. არ გადართოთ, რეკლამის შემდეგ შემოგვერთდება როგორც დაგვირდით მერვე მოწვევის პარლამენტის დეპუტატი თამაზ შირშვილი. Thank you.